Mokvedi championi pirveli ve shekhvedrashi damartsda. Casablanca's turniris shashandeli triumfatori Guillermo Garcia Lopesi tselsats pirvel nomrad iqo gantesili da umtavres favoritat ituleboda. Mervet finalshi misi metoke Marokoeli Lamine Ouahabi iqo. Kortebis masminzelma shekhvedra ptsqinvale chaatara da masze gatsilebit titulovan metokes shansi ar dautova. Soplios 313 nomerma 4 breiki gaaketa tavis chatsodeba ki kholod ertkhel dakarga da 2 setshi 6-3 6-3 gaimarjva. 30 წლის მაროკოელისთვის ეს ყველაზე დიდი წარმატებაა კარიერაში. Katowice-ში მიმდინარე ტურნირზე ბრწყინვალედ თამაშს განაგრძობს აგნეშ გარადვანსკა. მსოფლიოს მეცხრე ნომრის მეტოქე მერვედ ფინალში ბელგიელი ანა სოფი მესტაჩი იყო. Კორტების მასპინძელს თავის ჩაწოდება არც ერთხელ არ დაუკარგავს. მეტოქეს 4 ბრეიკი გაუკეთა და 2 სეტში 6-3, 6-1 გაიმარჯვა. აღსანიშნავია, რომ რადვანსკამ მიმდინარე ტურნირზე ჩატარებულ 2 შეხვედრაში მეტოქეს მხოლოდ 8 გეიმი დაუშვა. ლეგენდარული მარტინა ნავრატილოვას გაცნული პოლონელი მეოთხედფინალში ჩეხ კლარა კუკალოვას დაუპირისპირდება. Sarajevoni საყვარელ გრუნტის საფარს დაუბრუნდა. Italianul ცოტახნის წინ განაცხადა, რომ მისი და Robert Da Vinci-ს წარმატებული წვლილი იშლებოდა და აქცენტს მთლიანად ერთეულთა თანრიგზე გადაიტანდა. Charleston-ში მიმდინარე ტურნირზე კი ერანის მეტოქე ახალგაზრდა ესპანელი Sara Sorribes Tormo იყო. მსოფლიოს მე-14 ნომერმა პირველი სეტი ადვილად მოიგო, თუმცა მეორეში ჩაწოდება გააუარესა და მეტოქე მას ანგარიში გაათანაბრა. Გადამწყვეტ სეტში ერანი უპირატესობა დაიბრუნა და მეტოქე 3 სეტში 6-2, 5-7, 6-2 დაამარცხა. ერანი მე-4 ფინალში კვალიფიკაცია გამოვლით ჩეხ ლუსი ტრადისკას დაუპირისპირდება. Entra la palla corta, che però è...